შენც ხომ ინახავ ეგეთ ნაკსოვ ნივთებს Pinterest-ზე? კარგი ამბავი მაქვს შენთვის. მეც მეგონა რომ მათი შეძენა შეუძლებელია, მაგრამ იქით არის ფილარმონია. აქვე არის ნაკსოვი. და ახლა ავიღებთ ზომებს და ძალიან ლამაზი რაღაცა წესით უნდა გამომივიდეს. მე არ გამომივიდეს, მასტერს უნდა გამოვიდეს. და მე მერე. უუ, ესე ვიქნები. მე ახლა ხანს ვიპოვე ადგილი, სადაც ასეთი ნივთების შეკვეთა შეიძლება. ანუ მე ესეთ რაღაცას ვთხოვ, რომ შეიძლება გაგიჟდნენ ადამიანები. იმედი მაქვს არ გაგიჟდებენ. არ გაგიჟდებიან ჩემი იდეების გამო. შეგიძლია წაიღო Pinterest-იდან სურათი, იდეა, ანუ უბრალოდ აღწერო რა გინდა. და მასტერის ხელებით რეალობაში აღქციო. ასევე თვითონ მაღაზიაში შეგიძლია შეიძინო უკვე მზად პროდუქცია, რომელიც არის ძალიან მაღალი ხარისხის და შეექმნა შენი ლუკები. და ყველაზე მეტად მომეწონა ის ფაქტი, რომ შენ შეგიძლია თვითონ შეექმნო ეგეთი ნაკსოვი, იმიტომ რომ გოგოები ატარებენ მასტერ-კლასებს და გასწავლიან ყველაფერს, რასაც თავად იციან. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გიზიარებთ ეგეთ მაგარ ადგილს, სადაც შეგიძლია ხარისხოვანი პროდუქტის ყიდვა, შენი უნიკალური დიზაინის შექმნა და ამ ყველაფერთან ერთად ამისი სწავლა. დაჟე ესეც არის ხელით გაკეთებული. გავგიჟდები, ყველაფერი არის ნაკსოვი.